გამარჯობა, მოგესალმებით ბატონ შალვა. აბსოლუტურად სამართლიანად გისაყვედურეს შემა კოლეგებმა იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენი ამ მოხსენების 2/3 ლამის ჩვენს ლაზღვას დაუთმეთ და ბოლოს მოდითო ვითანამშრომლოთ და ცოტა ისე აცდენილად ჟღერდა ეგ ამბავი. ძალიან ცოტა ისაუბრეთ კი არა, თითქმის არაფერი გითქვავთ და თვითკრიტიკული არ გითქვავთ არაფერი და მე სიამოვნებით მოვისმენდი. რა ვერ გეცდება პარლამენტში სწორად, რა ხარვეზია, რა არის დასაძლევი, აგელ ბატონმა რომანმა ასევე ძალიან სწორად შენიშნა, რომ სადებუტატო კითხვაზე ზოგიერთი მინისტრი საერთოდ ვალდებულადაც კი არ თვლის თავს გიპასუხოს და აგერ შემზარავი ამბავია, ხო 900 დღეზე მეტი, ან 3 წელი არ პასუხობს მინისტრი, რითია საერთოდ ის მინისტრი დაკავებული და ასე შემდეგ. თქვენ ახლა თუ შეგიძლიათ გითხრათ თვითკრიტიკულად, რა წერაკეთებს პარლამენტი, რა ხარვეზია, რა ხარვეზია დასაძლევი, რეალური გამოწვევები რა გავიგეთ ჩვენი ლანძღვა, გავიგეთ 2/3 რომ დაგვითმეთ ამ საქმეში, მაგრამ თქვენ პარლამენტის აპარატზე, პარლამენტის საქმიანობაზე რას გეტყოდით კრიტიკულს? ბატონი, რა პირად თამაშია? როგორც ამბობთ ბატონო შალვა, მიესალმებით.